Ოთხჯერ გაგრძელებული ვადაბრალდების მხარისთვის და 19 ნოემბრამდე გადადებული პროცესი დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში 2011 წლის 26 მაისის მოვლენებზე ვანომერებიშვილის წინასასამართლო პროცესი გაიმართა. დაცვის მხარემ პროკურორების აცილება მოითხოვა, თუმცა მოსამართლე მერებიშვილის ადვოკატების მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. საგამოძიებო უწყება კი ვანომერებიშვილის წინააღმდეგ არსებულ მტკიცებულებებსა და მოწმეების ჩვენებებზე ჯერჯერობით არ საუბრობს. დღეს ნაციონალური მოძრაობის გენერალურმა მდივანმა პოლიციელებს 15 წუთიანი სიტყვით მიმართა. Მადლობები და ბოდიშები, რას ნანობს შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი და პრემიერი მერაბიშვილის კიდევ ერთი პროცესი და მხარდამჭერი აქცია სასამართლო სეზონში. ნათია სონგულაშვილის რეპორტაჟი. Ეგრეთ წოდებული გაიშნიკობიდან საპატრულო პოლიციამდე თავისუფალი ზონის წევრებმა ვანო მერაბიშვილის პროცესის დაწყებისას პერფორმანსი წარმოადგინეს. Კაცი, რომელმაც შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიცია ფეხზე დააყენა, პოლიცია პოლიციას დაამგვანა, დღეს შენი ადამიანს იჭერ, ეს აქ ყველაფერია ნათქვამი. შევარდნაძის პრეზიდენტობის პერიოდი იყო მთავარი განსახილველი საკითხი ბრალდებული სიტყვაშიც. პროცესზე ყოფილმა მაღალჩინოსანმა ნაციონალური მოძრაობის მართველობამდე საქართველოში არსებულ სიტუაციაზე ისაუბრა. ამის შემდეგ კი ვანო მერაბიშვილმა ყურადღება მისი მინისტრობის პერიოდში განხორციელებულ ცვლილებებზე გაამახვილა. Ეს გამოვიგინე, რომ პოლიციის რეფორმა შესაძლებელი იყო, რომ შესაძლებელი იყო იმ პოლიციიდან ამ პოლიციის შექმნა. ვანო მერაბიშვილი მადლობას უხდის პოლიციელებს, თუმცა მის გამოსვლაში ბოდიში უფრო მეტი იყო. მე მინდა ბოდიში მოუხადო ადამიანებს, მე მინდა ბოდიში მოუხადო გამომთავრებული. მე ვიცი, ძალიან ძვირია. ხეთი ძალიან ძვირია, მოსმენა მაგრამ ყველა მოუსმინოს ქედის სამიტო. ბრალდების მხარემ ყოფილ მაღალჩინოსან სიტყვა ვერ გააწყვეტინა, მან ბოდიში სამსახურეობრივი მოვალეობის დროს დაღუპული პოლიციელების ოჯახის წევრებს მოუხადა. თუმცა ვანო მერაბიშვილის განსაკუთრებული ბოდიში 26 მაისის აქციაზე გარდაცვლილ პოლიციელის ვლადიმერ მასურაშვილის დედას ეკუთვნოდა, რომელიც დღევანდელ პროცესს ესწრებოდა. აქ იმყოფება 26 მაისის თავის გამზეზე დაღუპული ვლადიმერ მასურაშვილის დედა კალბატონია. მიმდა მასაც უშენო ფადო. ჩემი შვილის მკვლელი არის ბურჯანაძე, იმიტომ რომ მან პროვოცირება გამოიწვია ყველაფერი იმის, რაც იქ მოხდა მოედანზე. ძალის გადამეტება როზომებოდა თავიდან ჩვენს მინისტრს, ყოფილ მინისტრ ბატონ ვანო მერაბიშვილს. ჩემი შვილის დეპარტამენტის ბიჭებმა ყველა სეიფში ჩაკეტეს თავისი ტაბელური იარაღი. აბსოლუტურად უიარაღოდ იყვნენ მისული მოედანზე. შეთითხმილ ბრალდებებსა და მძიმე სანახაობაზე საუბრობენ დეპუტატები და ყოფილი მაღალჩინოსნები. ძალიან მძიმე სანახაობა არის. ძალიან რთულია რომ უყურო იმას, თუ როგორ დარბაში ზის დაღუპული პოლიციელი წედა და ასამართლებენ ვანო მერაბიშვილს იმისათვის, რომ არ დაუშვა რუსული სპეცსამსახურების გეგმის განხორციელება საქართველოში. მტკიცებულებები პროკურატურას არ გააჩნია ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ ნახავთ ამ პროცესის მიმდინარეობის დროს ეს შეთითხმილი ბრალდებები როგორ გაუფასურდება. 2011 წლის 26 მაისის დარბევა ეს ვანო მერაბიშვილის ბრალდების ერთ-ერთი ეპიზოდია. მას პროკურატურა დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავება, რაც 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.